აი ძალიან საინტერესო ლექსია თავისუფლებაზე რა, ძალიან მომწონს ლადო თოდაძის ლექსები მეწმაო. და აი თავისუფლება თუ მართლა მიამსგავსე არწივს, ნახე აი ცაში ღრუბლება და არწივები გამოგსახვია. ან რა მიკვირდეს, ეგ ღრუბლები მათი სახლია. თავისუფლება მხოლოდ მათი წილი ხვედრია, ვისაც არწივად ცაში ფრენა დაუსახია. მე არწივი ვარ ვაჟას მთებიდან და საქართველოს ცაზედ მფრინავი. მთის სიურჩე ვარ, კლდეთა მშვენება კლდიდან კლდეზედა გადამფრინავი. ის მგლის ლეკვი ვარ, ჩემზე ამბობენ ჯავრის საყრელად რომ მე ვიზრდები. ის ლამპარი ვარ ჩაუქრობელი ამულისათვის რომ ავენთები. თავისუფლება მხოლოდ მათი წილი ხვედრია, ვისაც არწივად ცაში ფრენა დაუსახია. თავისუფლებას გაუმარჯოს ბიჭო. რა კაია.